ჩეხეთში ახალი სამძიმე სოფო ჩარკვეტაძესთან ერთად გამარჯობა. შიდა ჩართლის საინფორმაციო ცენტრმა გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ვებგვერდზე იმპირის სახელი და გვარი ამოიკითხა, რომელიც სოფელ მერეთში 26 ივნის კოალიცია ქართული ოცნების წევრს ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერ მოკრივეებთან ერთად ურტყამდა. ეს ახლოს გიორგი მაისურაძე, ზედმეტ სახელად რიჟა. ჩხუბში მაისურაძის მონაწილეობის ამსახველი ფოტომასალა ვიდეო კადრების მეშვეობით გავრცელდა. გიორგი მაისურაძე გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ვებგვერდზე მოხსენიებულია, როგორც საკრებულოს აპარატის მთავარი სპეციალისტი. შეხსენებს გორში სოფელ მერეთში კოალიცია ქართული ოცნების ლიდერების ვიზიტ დაპირისპირება და შეხლა შემოხლა მოხდა. შინაგან საქმეთა სამინისტრო დღემდე კატეგორიულად უარყოფს ინციდენტში ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლების მონაწილეობას. სამადრელოში სტიქიის შედეგების სალიკვიდაციო სამუშაოები მიმდინარეობს. სპეციალური ჯგუფები ზარალის დადგენაზე მუშაობენ. 28 ივნის ღამით გადაუღებელმა წვიმამ წალენჯიხაში სოფლები დააზარალა. მეწყერის შედეგად რამდენიმე ოჯახი გარესამყაროს მოხვდა. მათი გამოყვანის პროცესი უკვე დასრულებულია. ჩამოშლილია გზები, წახებულია ხიდები. დახოცილია შინაური ცხოველი და ფრინველი. 3000-მდე აბონენტი ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი. სრულად განადგურებულია სავარგულები და ვენახები. ჩამოსულია სპეციალისტები, გეოლოგები, სოფლის მეურნეობის სამინისტროს სპეციალისტები, ასევე ინფრასტრუქტურის სამინისტროს, რანაც ფინანსის პირველი მოადგილე გახლავთ და შესაბამისად მოიყვანა თავის სპეციალისტები. Ну ეს ყველა სამსახურები ჩამოსულია იმის გამო, რომ შევისწავლოთ, როგორც გეოლოგიურად რამდენად შესაძლებელია ადამიანების შემდგომი ცხოვრება და რა უნდა გავაკეთოთ პერსპექტივაში. სინამდვილეში არანაირი იმედი არ მაქვს ამ ფერდობზე მეყურებას არ მინდა. ყო დარჩე. ეს ხუთი ოჯახი კატასტროფის ქვეშ ვარ სინამდვილეში. მე აქ ცხოვრებას ნამდვილად ვერ შევძლებ ნახოს. მე ჩემი თხოვნა არის რამეა ცოტა რამე დამასახლონ და დავით ვიცხოვრო ნორმალურად ვიცხოვრო სადმე. მცხეთაში დადგმულ ქართული ოცნების არჩევამდე რამდენიმე დღით ადრე მცხეთის რაიონის სოფლებში ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები სოფელ დადიან და მოსახლეობას ურჩევენ არციაზე არ წავიდნენ. მოსახლეობა ამბობს, რომ ჩინოვნიკები მათ აშანდაჭებენ და სოციალური დახმარების მოხსნით ემუქრებიან. დღეს ქართული ოცნების წევრები წეროვანის დასახლებაში მივიდნენ და დევნილ მოსახლეობას შეხვდნენ. პირდაპირ ეთერში ვთავ წეროვანს და ჩვენი კორესპონდენტი გვანცა პაპავაძე ისაუბრებს ეთერში. გვანცა, გამარჯობა. კოალიცია ქართული ოცნების წევრები და მხარდამჭერები წეროვნის დევნილთა დასახლებაში მივიდნენ და მოსახლეობას ხვანინდელ ქართული ოცნების აქციასთან დაკავშირებით გაესაუბნენ. დევნილთა ნაწილი შეხვედრაზე არ იმყოფებოდა, რადგან როგორც კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენლები ამბობენ, ხელისუფლების მხრიდან მოსახლეობაზე დიდი ზეწოლა ხორციელდება. შეხვედრაზე ასევე მივიდნენ მთავრობის მხარდამჭერები, ისინი ამბობენ, რომ მიხეილ სააკაშვილმა მათთვის ძალიან ბევრი რამ გააკეთა, ამ ყველაფერს მოსახლეობაში შელაპარაკებაც მოყვა. დღესვე დევნილთა დასახლებაში მივიდნენ საზოგადოების ცნობილი ადამიანები, მათ შორის იყო რეჟისორი რეზო ჩხეიძე, ის მოსახლეობას შიშის დაძლევისკენ მოუწოდებს. რა დაშო მაგალითს ბევრი რამე გააკეთებოდა, ის რას გააკეთეს და ვირას გააკეთემ, ჩვენ ვერაფერს ვერ ავხედავ. ჩვენთვის არც ფურვის მე მოუწია. რამოდენიმე კაცი იყო აქ შეხვედრის ადგილას, იქაც სახლებში რო ველაპარაკებით, ამბობენ რომ ცხოვრება აქ უკიდურესად მძიმე, უკიდურესად მძიმე, მაგრამ რომ გამოვიდნენ ხელისუფლება იმასაც აღარ დაეხმარება, რასაც ეხმარება. დაშირებულია პირმასეულებიან გაგასახლებ აქედან, იქ ბავშვებს უზამ გამოვრიცხავ, პენსიას არ მოგცემ და ასე შემდეგ. არ უნდა გათავდეს ეს წვალება ადამიანების. ხელისუფლების მხრიდან ზეწოლაზე წეროვანის მოსახლეობა ღიად საუბრობს, ისინი ამბობენ, რომ უცნობი პირები მათ ტელეფონით ურეკავენ და ხვანინდელ აქციაზე წასვლის შესახებ ეკითხებიან. თუ ოჯახში რომ დღეს მიტინგზე წავიდეთ მეთქი ეკლესიასთან და ჩემი მეუღლე იყო ბიჟაზე კაცებთან გასული და იქ რომ შემოვიდა იქიდან თქვა რომ ეგრე იძახიან რომ ვინც მიტინგებზე გავა კოტეჯებს წაართმევენო. ჩემი მეუღლეს დაურეკეს ჩემი ბიჭის სახელი თვითონ ისაუ თემური გოჩიაშვილის მამა ხართო და კიო და ხვალ მიდიხართ მცხეთაშიო. აი ეგრე შეეკითხა. ჰაჩი ახება ხვარინდელ აქციას მცხეთაში მოსამზადებელი სამუშაოები ამ წუთებშიც მიმდინარეობს. ხვალ მცხეთის მიმართულებით სამი ძირითადი კოლონა ყაზბეგიდან, თიანეთიდან და დუშეთიდან დაიწყება.
დიდი მადლობა წეროვანიდან პირდაპირ ეთერში გვანცა პაპავაძე საუბრობდა ბიძინა ივანიშვილი მცხეთა მთიანეთის რეგიონში შეხვედრებს ხვალ დილიდან გამართავს და ამის შემდეგ შეუერთდება არციას. ჯერჯერობით ცნობილი არაა რომელ რაიონს ესტუმრება პირველად კოალიციის ლიდერი ქართული ოცნების მომხრეების მსვლელობა რაიონებიდან მცხეთის არციამდე ერთი ან ორი საათით ადრე დაიწყება. არციას მსვლელობით ყაზბელიდან მთიანეთიდან და დუშეთიდან შეუერთდებიან. დღეს დილიდან კი მცხეთაში არციისთვის მზადება დაიწყო თეატრონის მიმდებარე ტერიტორიაზე ბალახი დათიბეს და დაასუფთავეს. ჯერჯერობით საბოლოოდ გადაწყვეტილი არ არის რა ადრილზე დამონტაჟდება სცენა, შეკრება საღამოს 7 საათისთვის არის დაგეგმილი. იყო რამოდენიმე შემთხვევა მოსახლეობას ზეწოლის, განსაკუთრებით ეს გამოიხატებოდა წეროვანში დევნილ მოსახლეობასთან. ფაქტიურად პოლიციის და ადგილობრივი გამგეობის თანამშრომლები, ძირითადად გამგებლები, დადიოდნენ ოჯახ-ოჯახ და აფრთხილებდნენ, რომ არ გამოსულიყვნენ ისინი ხვალინდელ დაგეგმილ აქციაზე. მცხეთა მთიანეთის არციაზე ძალიან ბევრი ხალხი მოვა და ძალიან ძლიერი მუხტი იქნება, განაცხადა ქართული ოცნების ლიდერმა. ივანიშვილის თქმით, ხელისუფლების მხრიდან ბოლო პერიოდში მოსახლეობაზე დახშირებული ზეწოლის და დაშინების მიუხედავად, არცია 1 ივლისს ისევე კარგად ჩაივლის, როგორც თბილისში, ქუთაისსა და ოზურგეთში ჩატარდა. ერთადერთი რაც დარჩა ხელისუფლებას, რომ ზეწოლა განახორციელოს საკუთარ მოსახლეობაზე, თიელები მაგარი ხალხი არიან და ესე მარტივად ვერ შეშინდებიან. ნახავთ რამდენი მოვა და ვერაფერსაც ვერ იძლევს ერთ მშიშარაკაცი და ვერაფერსაც ვერ შეაშინებს. რა თქმა უნდა, ახერხებ ხშირად, გაგებით უნდა მოვეკიდოთ მათაც, ვინც კიდევ ვერ მოახერხა და ვერ გამოვიდა ამ შიშის აგონიიდან, მაგრამ აბსოლუტური უმრავლესობა მოსახლეობის არის მომართული და ძალიან ბევრი ხალხი მოვა და ძალიან ძლიერი მუხტი იქნება. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და სამართლიანი არჩევნების და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება ხვალ მცხეთაში ქართული ოცნების არქციის მიმდინარეობას დააკვირდება. ისინი მონიტორინგს რაუწევენ არქციის ორგანიზებას და მოქალაქეების მობილიზება გადაადგილებას. საიე და სამართლიანი არჩევნები იმედოვნებად, რომ არქცია მშვიდობიან გარემოში ჩატარდება, სახელმწიფო ორგანოების მიერ უზრუნველყოფილი იქნება შეკრებებისა და მანიფესტაციების კანონმდებლობით დადგენილი გარანტიები. ხვალინდელ არქციას 15 მონიტორი დააკვირდება. არასამთავრობო ორგანიზაციები და მას ივლისის შუა რიცხვებში გამოაქვეყნებენ. ხვალ აკვირდებით აქციას. ეს არ არის პირველი შემთხვევა, რომ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია აკვირდება აქციის მიმდინარეობას. ჩვენ აღნიშნული განვახორციელეთ 27 მაისს თბილისში, ასევე ქუთაისშიც და ოზურგეთშიც. ჩვენი მიზანია დავაკვირდეთ აქციის მიმდინარეობას, რამდენად კანონმდებლობის დაცვით ჩაივლის ეს აქცია, რამდენად მოხდება აქციის მონაწილეების მიმართ კანონმდებლობის დარღვევა, ან თუნდაც მონაწილეების მხრიდან კანონმდებლობის დარღვევა. ხვალინდელ აქციასთან ჩვენ დავაკვირდებით აღნიშნული მონიტორინგის ფარგლებში. ჩვენ გვეყოლებათ 15-მდე დამკვირვებელი, რომელიც როგორც უშუალოდ ცხეთაში მიმდინარე აქციას დააკვირდება, ასევე გარშემო მყოფი მუნიციპალიტეტებიდან საზოგადოების მოძრაობას და გადაადგილების პროცესს. ინფოცხრის ზესტაფონის გადამღებ ჯგუფს მოთვალთვალე მანქანები დაზდევენ. ავტომობილიდან გადმოსული კამერით და მიკროფონით აღჭურვილი ორი ადამიანი ჟურნალისტ ეკატერინე დუბლაძეს პროვოკაციულ შეკითხვებს უსვამდა. მათ აინტერესებდათ, რამდენს უხდიან ინფოცხრას ერთ სიუჟეტში და როგორია რეპორტერის ოჯახური მდგომარეობა. ინფოცხრის ზესტაფონის გადამღებმა ჯგუფმა მათი გახალისება გადაწყვიტა რამდენიმე საათი ქალაქში უცნობი ფანების კორტეჟის თანხლებით მოძრაობის შემდეგ. ინფოცხრის მანქანა ქალაქის ცენტრში პოლიციის შენობასა და ნაციონალური მოძრაობის ოფისის წინ შეჭერდა. იმავე წელს მოთვალთვალე ორივე მანქანა წინ ჩადგა და გადამღებს კამერებით რამდენიმე ადამიანი მისცვდა. ანუ აინტერესებს როგორც თქვენი პოლიტიკური ცხოვრება, როგორც თქვენი რა თქმა უნდა პირადი ცხოვრება და ყავს მეუღლე და ერთი ვაჟიშვილი. და ეს ვაჟიშვილი სად არის? და რა ურთიერთობა აქვს მასთან? ინფორმაცია გავრცელდა რომ ბავშვი ხათახში იზრდება და ამაზე რა თქვა? მიატოვეთ ბავშვი და ეს პირველი ბავშვი არ არის რომელიც მიბატონ, ეს უფრო მეექვსე ბავშვი რომელიც მიბატონ, ეს ჩემი ხოფა. კაი, რატო ნერვიულობ? გეუნები სრულიად შვიდა. სასაცილო ხარ თავიდან ბოლომდე. დამიჯერე რომ გეუნები აბსოლუტურად მართავს რა. ლაკის წუფლების დამიფიქსირე. დამიჯერე რომ მართავს გეუნები და ამიტომ თუ გაითვალისწინე გამყოლაფერს თქვენ შეიძლება წაგადგეს რა. სულ ცოტა რა უნდა იმის გაგებას რამდენი შვილი და რამდენი ხო და მე ინფორმაცია როგორ უნდა მოიპოვო? არა, მუშაობთ რა. ეს აზრი არსებობს, ეს აზრი არსებობს საზოგადოებაში და იქენა გამომდინარე დაგისვი თითოეულ ჩეკითხვა. თქვენ აშკარად გეტყობათ. თქვენ აშკარად გეტყობათ, რომ ეგ არის სიმართლე. შინაგანად გეტყობა, იმიტომ რომ კანკალებს.
საზარელი შემთხვევა ქუთაისში სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადა პაციენტის ახლობლებმა უმოწყალოცემეს. შედეგად სასწრაფოს ექიმმა დავით გიორხელიძემ თვალი დაჭრა. მსუბუქადაა დაზიანებული ერთანი ირმა სარალიძეც. მომხდარზე აღძრულია სისხლის სამართლის საქმე. რა გახდა ინციდენტის მიზეზი, დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. სასტრაფო სამედიცინო დახმარების ექიმი დავით გიორხელიძე მორი გამოძახებაზე ასათიანის 45 ნომერში მივიდა. ამბობს, რომ ადგილზე მისულს პაციენტი გარდაცვლილი დახვდა, თუმცა გარდაცვლილის ოჯახის წევრებმა პაციენტის სიკვდილში ის დაადანაშაულეს და ფიზიკურად გაუსწორდნენ. ექიმმა ცემის შედეგად თვალი დაკარგა. თუ არ გააცოცხლებთ იმ ხანს, რომ დაგაკლავთ ზეთო და სულ ჯიგავ-ჯიგავით აგვიყვანეს მენა ჩემი ექტანი, მე ასარა სართულზე. სადაც მე შევეცადე ხალბატონები დამეცხნარებია. ის გამოც ვიღაცა ახალგაზრდაც მე ვინაის მომიქნია და მომხდა თვალში და სიდანაც ამომივარდა თვალი. ჩეჩელაშვილების ოჯახმა სასტრაფოს ბრიგადა 84 წლის ქალბატონის დასახმარებლად გამოიძახა. ნათესავები სამედიცინო ბრიგადის 45 წუთიან დაგვიანებაზე საუბრობენ და სამედიცინო პერსონალის ცემის ფაქტს უარყოფენ. 45 წუთი დააგვიანდა, შეგვიძლია დავაფიქსიროთ ეს. სტარი ინფორმაცია იყო, რომ 8 წუთი, არანაირი 8 წუთი 45 წუთის განმავლობაში არ მოვიდა სასტრაფო. სასტრაფოს დაგვიანების შესახებ საუბრობენ ასათიანის 45-ში მცხოვრები გარდაცვლილის მეზობლები. მთელი ეზო შეკრებილი იყო, რომ გამოძახებული იყო სასტრაფო პირველი სახევაზე და სასტრაფო კიდე მერე ჩამოვედი არ იყო მოსული. ორის 10 წუთი იყო, რომ მოვიდა სასტრაფო. სასტრაფო სამედიცინო დახმარების ქუთაისის ფილიალის მენეჯერი მაია რუხაძე იხსენებს, რომ 29 ივნის შეტყობინება ჩეჩელაშვილების ოჯახიდან 00:38-ზე შევიდა. პირველის 40 წუთზე ბრიგადა გავიდა დანიშნულების ადგილიდან და 8 წუთში უკვე მივედით ადრესატთან. მომხდარზე აღძრულია სისხლის სამართლის საქმე, გამოძიება შინაგან საქმე და სამინისტროს იმერეთის მთავარი სამმართველო აწარმოებს. საქართველოს ჯანდაცვის მინისტრმა ზურაბ ჭიაბერაშვილმა ქუთაისის სასწრაფო დახმარების თანამშრომლების დავით გიორხელიძის და ირმა სარალიძის წინააღმდეგ განხორციელებული ფიზიკური ანგარიშტორების ფართის გამო შეშფოთება გამოთქვა. მისი შეფასებით დაუშვებელია ნებისმიერი ადამიანის მიმართ ძალადობა და ფიზიკური ანგარიშტორება. ინციდენტი ქუთაისში გუშინ მოხდა. ჩვენ ვერ დაუშვებთ მედპერსონალის, ექიმების, ექთნების მიმართ ფიზიკურ ანგარიშტორებას, ლანძღვაგინებას, დაუსაბუთებელ ბრალდებას. ბუნებრივია, ჩვენი ყველა სახშფოთებას იწვევს ეს ფაქტი. ეკოლოგიური სამართლის ცენტრი პროკურატურას მიმართავს მერის მიერ იპოდრომზე ხეების გაჩეხვას ეკოლოგების სისხლის სამართლის დანაშაულის კვალიფიკაციას აძლევენ და დანაშაულების დასჯას ითხოვენ. ცენტრის ინფორმაციით მერის ქმედება კონსტიტუციას, სისხლის სამართლის კოდექსს, პარლამენტისა და საკრებულოს გადაწყვეტილებებს ეწინააღმდეგება. ცენტრის ხელმძღვანელის ნიკოლოს მჟავანაძის განცხადებით იპოდრომზე ხეების გაჩეხვა შპც ინვესტ კაპიტალის ტერიტორიაზე მესაკუთრეებთან შეუთანხმებლად განხორციელდა. სურებით გაამწვანე შენი ქვეყანა, გაჩეხეს ასობით ძირი წიწოვანი ნაწილი. ეს არის ყოველად გაუგონარი ფაქტი. ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული, 303 მუხლით გათვალისწინებული ქმედება, რომლითაც სამწლიანი თავისუფლების აღკვეთა გათვალისწინებული. ესე იგი, უნებართოდ საკუთრების უფლების შელახვით, სარეკრეაციო ზონის განადგურებით ჩაიდინეს ძალზე დიდი დანაშაული. გაუჩინარებული სეიფი ვანში მუნიციპალიტეტის გამგებლის სამუშაო ოთახიდან სხვა მნიშვნელოვან დოკუმენტაციასთან ერთად სეიფით დაიტარდა. შემთხვევა გვიანღამით მოხდა, ცნობილი არა იყო თუ არა ვინმე შენობაში დაცვის თანამშრომლის გარდა. მომხდარზე უკვე აღძრულია სისხლის სამართლის საქმე. მომხდართან დაკავშირებით საკუთარი ვერსია აქვს ოპოზიციას. ქართული ოცნების ვანის შტაბში აცხადებენ, რომ ეს არის ვანის გამგებლის წინააღმდეგ დაგეგმილი პროვოკაცია. და გელიერო რაღაც მოხდა, მაგრამ მოხდა ამიტომ არ არის. გუშინ ამით გამგებლის კაბინეტი გაძარცვეს, გაიტანეს სეიფი თავის საბუთებთან ერთად. და დაკავებული იყო გამგებლის დაცვის თანამშრომელი და შემდეგ გამოუშვეს. შეიძლებაობით ეს ინფორმაცია მაქვს. სააკაშვილის ჩამოსვლასთან დაკავშირებით, სულოვთან დაკავშირებით ძალიან უკმაყოფილო წარმოზანდა აქედან. ადგილობრივ ხელისუფლებაზე ძალიან ნაწყვეტი და სავარაუდოდ რაღაცა პროვოკაციას აქვს ადგილი. თქვენი ძიებთ ამ საქმეს თუ ვანის რაიონის სამართველო? ანუ ვანის რაიონის სამართველო და გამოძიება დაწყებულია. გამოძიება. ვინმე არის თუ არა დაკავებული ან ამასთან დაკავშირებით მიმართეთ ვინს პრესიას, სამინისტროს პრესიას.
სამტრედის რაიონის სოფელ ტოლებში ჩანდრეული ხიდის აღდგენის დაწყებას მშენებლებსა და მოსახლეობას შორის დაპირისპირება მოხდა. ხიდი ბუღნარას უბანს ტოლების სოფლის ცენტრთან დააკავშირებს, თუმცა მოსახლეობას მიაჩნია, რომ მშენებლობა უხარისხოდ მიმდინარეობს და აღდგენილი ხიდი მალე გამოვა მწყობრიდან. ამბარაოც არ ეზიარებენ მშენებელი კომპანიის შპს ვივის მშენებლები. ხიდის აღდგენა სოფლის დახმარების პროგრამით გამოყოფილი 8000 ლარით ფინანსდება და 7 ივლისისთვის უნდა დასრულდეს. ბუღნარას უბანს ასევე აქვს სასმელი წყლის პრობლემა. ახლა იმდენი თანხა არა ალბათ გამოყოფილი და არც ერთი ცალი ალმატურას არ უკეთებენ. არც ბურჯი უკვე ჩასხმული 1 მეტროს ბურჯი და ერთი ცალი ალმატურა რა გაკეთებულში. და ფიქრობთ რომ არასაიმედო იყო? არასაიმედოა, მასე იყო ძველი გაკეთებული და იმიტომ წყალმაწაიო. 10 წელი უნდა ვაგო ამ ხიდთან მიმართებაში პასუხი მე. ხვალი რო გაფუჭდეს, უნდა ამოვიდე და ჩემი სახსრებით უნდა გავაკეთო. სახელმწიფო გამოუკო რაღაცა თან გადაკეთება, ხო? სულ არ იყო და მაშინ არ იყო პრეტენზია და ახლა კეთება და ახლა რა პრეტენზია აქვს ვერ გევიგე. ალი მაინც არ გვაქვს ჩვენ არ მეგვეწოდება ჩვენ სოფელი და სულ ამ წყალზია სალაპარაკო და წყალი სოფელი ერთმანეთს ფაქტიურად წყალს დავატრებთ ხან ტოლებიდან ხან საწყდა ჩვენი ძალებით მოგვაქვს რა ყველა. ეთერში ახალი სამზა ქართული ოცნების ახმეტის რაიონული შტაბის ხელმძღვანელი ზაქარია თინთლაძის დაწყებიდან 3 დღის შემდეგ ახმეტის რაიონული პოლიციის სამმართველო თინთლაძის მეუღლის მაია წულუკიძის მიმართ სისხლის სამართლის საქმე აღძრა თაღლიდობის ბრალდებით. საქმე ეხება ბანკიდან გამოტანილ ორანჟ ბარათს, რომელიც თანამშრომლის სახელზე იყო რეგისტრირებული, თუმცა აღნიშნული ბარათი თავად წულუკიძეს არ დებლობდა. სამართალდამცველები ბრალდებულს 1500 ლარამდე დავალიანებას ედავებიან ადვოკატის განცხადებით. ხის დაფარვის მიუხედავად პოლიციას მის მიმართ აღძრული სისხლის სამართლის საქმე ამ დრომდე არ შეუწყვეტია. ქართული ოცნების შტაბის ხელმძღვანელი კი 24 ივნის ხულიგნობის ბრალდებით დააკავეს მას თელავის რაიონულმა სასამართლომ 25 დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა მიუსაჯა. წინასწარ ვერ გეტყვით შედეგებს, სანამ არ მოჩება წინასწარი გამოძიება, მაგრამ ჩემი სუბიექტური და სამართლებრივი აზრი ასეთია, რომ ეს არის წმინდა წრის სამოქალაქო ხასიათის დავა, რომელიც პროკურატურაში და პოლიციაში არ უნდა შესულიყო. ჩემს ხელთ არსებული ინფორმაცია ასეთია, რომ ჩვენი ამანათები, რაც იქნა შეგზავნილი, იმის მეოცებით არ იქნა გადაცემული ბატონ ზაქარია ქინქლაძისთვის. ფონდკომართან დაკავშირებულ ადამიანებს პრობლემები შეერთნა. ჩინეთიდან საქმეთა სამინისტრომ იმ პირებს, რომლებსაც კომართმა ფული ჩაურიცხა, ანგარიშები დაუყადაღა. დაზარალებულებმა ჩინეთიდან საქმეთა სამინისტროს მიმართეს და ყადაღის მოხსნა მოსთხოვეს. დაყადაღებულია, როგორც კომარდის მიერ ჩარეცხული თანხები, ისე მათი პირადი დანაზოგები და პენსიები. დაზარალებულების თქმით, ჩინეთიდან საქმეთა სამინისტრო მათ ფულის გათეთრებაში და ტერორისტულ დაჯგუფებებთან კავშირში ადანაშაულებს, რაც მათი თქმით აბსურდია. დამიბარეს შინაგან საქმეთა სამინისტროს განყოფილებაში დაკითხვაზე სისხლის სამართლის საქმეში მოწმის სახით, იმასთან დაკავშირებით, რომ საერთაშორისო ტერორისტებს თურმე ფულის გათეთრებისათვის დასჭირდათ ჩვენთვის დახმარების გაწევა. ყველა ეს ადამიანი დღეს მოვიდა ჩვენთან და გთხოვა, რომ ოფიციალურად უნდოდათ გაეკეთებინათ განცხადება ამასთან დაკავშირებით, რომ აეხსნას ყადაღა მათ ანგარიშებს და მათი კუთვნილი თანხა, რომელიც კეთილმა ადამიანებმა თავიანთი კეთილი ნებით ჩაურიცხეს ამ ხალხს, რა უფლებით დაუყადაღეს და არაძლევენ. კოალიცია ქართულმა ოცნებამ ბოლნისში კარდაჭარის პროგრამა დაიწყო. პირველ ეტაპზე ტრენერს 200-მდე კარდაჭარის პროგრამის მონაწილე გაივლის. ტრენინგის შემდეგ ისინი ბოლნისის რაიონის ყველა უბანს საარჩევნო სიის მიხედვით გადაამოწმებენ და ყველა ინფორმაციას კარდაჭარის პასპორტში გადაიტანენ. ალტერნატიული კარდაჭარი ბოლნისში 10 ივლისს დასრულდება, რის შემდეგაც ინფორმაცია ცენტრალურ ბაზაში მოიღრის თავს. ძალიან აქტიურად სრულდება ეს პროგრამა. როგორც კი ტრენინგი დამთავრდება, იქნება გასვლა უბნებში და შევისწავლით იმ მდგომარეობას, რაც არსებობს. კარდაკარი მიუხედავად იმისა, რომ დაგვიანებით გაიხსნა ბონისის ოფისი და დაგვიანებით დაიწყეთ პროცესები, ამის მიუხედავად ხვალიდან უკვე კარდაკარის დაწყება არის ბონისში შესაძლებელი. ეს იმ ფონზე ხდება, როდესაც ბონისი არის ძალიან გააქტიურებული და ძალიან დიდი მოლოდინით უყურებს ბიძინა ივანიშვილის მომავალ საპარლამენტო ამიტომ არჩევნებში გამარჯვებას. თავისუფალი საქართველოს მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობს ამჯერად კახა კუკავა და ალექსანდრე შალამბერიძე ნაძალადევის მოსახლეობას შეხვდნენ. ადგილობრივების პრობლემებს გაეთნენ და დახმარებას დაპირდნენ. პარტიის ლიდერმა მოსახლეობა საარჩევნო პროგრამის ძირითადი პრიორიტეტები გააცნო. 4-დან 6%-ამდე. ზოგს 4-ად ზოგს 5-ამდე. აბა შევიდეთ რომელიმე ჩვენ გვინდა თავისუფალმა საქართველოს საზოგადოებას სხვა არჩევანი წარუდგინოთ. ეს არის პროამერიკული კურსის ნაცვლად ეროვნული კურსი.
უნდა შეითვალოს პრიორიტეტები, როგორც საგარეო საშინაო პოლიტიკაში. ჩვენი პრიორიტეტი უნდა იყოს არა ნატოში ინტეგრაცია, არამედ აფხაზებთან და ოსებთან დიალოგი. ჩვენი ჯარისკაცები ავღანეთიდან უნდა დაბრუნდეს სამშობლოში. ათონელის ქუჩის მაცხოვრებლები 62 სტოლის დემონტერს აპროტესტებენ. მათი თქმით, სამუშაოები 24 საათის განმავლობაში მიმდინარეობს და მტვერი და ხმაური აწუხებს. როგორც ჟანეტა სარჯოლაძე ამბობს, დემონტაჟის დროს შესაძლოა საფრთხე მათ საცხოვრებელ სახლებსაც შეერთვას. ადგილობრივები ამბობენ, რომ რაიონის რამდენობას მიმართეს, თუმცა მათგან პასუხი ამდრომდე არ მიუღიათ. ექვსი წლის განმავლობაში ყოველ წელს არემონტებდნენ ამ სკოლას. ახლა ამბობენ, რომ შენობა ავარიულია და დაიწყეს დემონტაჟი. მტვერია, ხმაურია, დღე-დაღამე ფანჯრები დახურული ხომ არ გვექნება. პატარა ბავშვები გყავს, ჩვენ მოვითხოვთ, გვითხრამის საფუძველზე ანგრევენ სკოლას და გვაშენონ დოკუმენტი, რომ შენობა მართლაც ავარიულია. აი შენობას თუ შეხედავთ, 24 საათი ანგრევენ, ღამე, მტვერი, ჭუჭყი, ყველაფერი აქ იყო რა. ვიღაცა მაინც მოვიდეს, ვიღაც ვინ არის, ვინ აშენებს, ვინ ანგრევს, ვინ ეს არის, რომ ბოდიში მაინც მოვიხადოს ან რაღაცა, რა ვიცი ახლა იმაზე. პერია მოსაშენეს, ბავშვები ყავ, ისა ყავ. დესპრესის რედაქციამ პროკურატურას და თავისუფალი და სამართლიანი არჩევნებისთვის უწყებათა შორის კომისიაში სარჩელი შეიტანა. რედაქცია ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს ჟურნალისტიკის საქმიანობისთვის ხელის შეშლაში ადანაშაულებს. მიმდინარე წლის 19-ის ნაციონალური მოძრაობის სამგორის რაიონის წარმომადგენლები რესტორან ლაზურში ამომრჩევლებს ხდებოდნენ. მას შემდეგ, რაც ნაციონალებმა დარბაში დესპრესის ჟურნალისტი ეკა ალფაიძე შენიშნეს, შეხვედრა დახურულად გამოცხადდა და მედიის წარმომადგენელი რესტორნიდან ძალის გამოყენებით გაიყვანეს. ვითხარი, რატო არ მიშვი? გამორთ, რა მიტია? ხელი რატო მიჯიკებ? დაი რატო მიჯიკებ? მიმძანდები. რას მიჯიკებ? მაინტერესებს რატო არ მიშვი? იმიტომ რომ არ მიშვი. ფირაობენ და არა კიდეს. როგორც კი გაიგეს, ანუ შეცვენებად რომ მე ვიყავი ჟურნალისტი, აღარ მომწეს მეორე შეცვლის უფლება, უკვე შესული ვიყავი. უცბად შემომერწნე გარს, ჩემთვის უცხოები მამაკაცები მითხრეს რომ მიყვნენ ნაციონალური მოძრაობიდან, კერძოდ სამგორის ოფისიდან და ხელისწვრით გამომაგდეს ჯერ დარბაზიდან, შემდეგ ფოიედანაც. არის შეხვედრები, რომელიც დახურული შეხვედრაა. ეს ჩვენი გადასაწყვეტია, ხო? არის ნათი, რომელსაც ჩვენ მიულოთ მაგალითად სხვადასხვა დღეს და არის შტატები, რომელსაც შეხვედრა დახურული. მართლმადიდებელი ეკლესია წმინდა შალვა ახალციხელის ხსენების დღეს აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით წმინდანის სახელობის მშენებარე ტაძარში საზეიმო წირვალოცვა ახალციხისა და ტაო-კლარჯეთის მიტროპოლიტმა თეოდორემ გადაიხადა. დღესვე ახალციხეში დაგეგმილია საერო დღესასწაული ახალციხობა, რომელიც ესტრადის მომღერლების კონცერტით დასრულდება. ეს იყო განსაკუთრებული ადამიანი, ადამიანი, რომელიც იყო ერის მოღვაწე, საერო მოღვაწე და ამავე დროს თავდადებული თავისი სარწმუნოებისათვის და თავისი ქვეყნისათვის. მე ულოცავ ყველა ახალციხელს და სრულიად საქართველოს. ეს არის უდიდესი წმინდანის ხსენების დღე, რომელიც არის მთელი მესხეთის მფარველი. ულოცავ სრულიად საქართველოს და განსაკუთრებით ახალციხელს. გამოშვებას უცხოეთში მიმდინარე მოვლენებით განვარძობთ. პლაგიატობაში დადანაშაულებული რუმინეთის პრემიერ-მინისტრი გადადგო მას არაპირებს. ვიქტორ პონტა ბრალდებებს უარყოფს და პოლიტიკურ მოტივებზე საუბრობს. რუმინეთის მეცნიერებათა აკადემიის საბჭოს მტკიცებით პრემიერ-მინისტრმა 37 გვერდიანი სადოქტორო ნაშრომიდან 85 სხვა ავტორებისგან მოიპარა. პლაგიატობის ბრალდები სამი თვის წინ გერმანიის თავდაცვის მინისტრი თანამდებობიდან გადადგა. კოფიანან არის ორგანიზები ჯენევაში გაეროს შეხვედრა იმართება. სხვადასხვა სახელმწიფოების წარმომადგენლები სირიის პრობლემების შესახებ ისაუბრებენ. გაეროს ყოფილმა გენერალურმა მდივანმა ახალი პროექტი მოამზადა, რომელიც სირიაში თანხმობის ხელისუფლების ჩამოყალიბებას ითვალისწინებს. I hope apart from security council. იმედი მაქვს უშიშროების საბჭოს წევრები და სხვადასხვა ქვეყნის მთავრობები გადაწყვეტილების მიღებას შეძლებენ. პრობლემის მოგვარების ერთადერთი გზა საერთაშორისო საზოგადოების ზეზოლა არის. ჩვენ ერთად უნდა ვიმუშაოთ, დღეს მოქმედების დრო არის. ჟენევის მოლაპარაკებამდე სირიის საკითხს პეტერბურგში რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი და ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი განიხილავენ. სერგეი ლავროვმა და ჰილარი კლინტონმა ანანის მომზადებულ ახალ სამშვიდობო გეგმაზე ისაუბრეს. სირიასთან დაკავშირებით შეერთებულ შტატებს და რუსეთს შორის კვლავ უთანხმოება.
სირიის სამოქალაქო ომთან დაკავშირებით რამდენიმე საათში ჟენევაში გაეროს შეხვედრა გაიმართება, რომელსაც ორგანიზაციის სპეციალური წარმომადგენელი კოფი ანანი ხელმძღვანელობს. ანანის ახალი პროექტის მიხედვით სირიაში თანხმობის ხელისუფლება უნდა შეიქმნას, რომელიც როგორც ასადის მთავრობის წევრებით, ასევე ოპოზიციონერებით დაკომპლექტდება. შვეიცარიაში დაგეგმილ შეხვედრას შეერთებული შტატების სახელმწიფო დივანი დაესწრება შეხვედრამდე ერთი დღით ადრე ჰილარი კლინტონი პეტერბურგში სერგეი ლავროვს შეხვდა. გრძნობ რომ ჩემი კოლეგის ჰილარი კლინტონის პოზიციები შეიცვალა. არანაირი ულტიმატუმი არ ყოფილა, არ იყო საუბარი რომ დოკუმენტი რომლის შესახებაც უნდა გამართოს საუბარი შეუცვლელია. ასეთი განცხადებები მხოლოდ სახელმწიფო დეპარტამენტსა და თეთრ სახლში გაკეთდა, მაგრამ ამ შეხვედრაზე მსგავსი საუბარი არ ყოფილა. რუსეთი გარეშე ძალების ჩარევას და ასადის რეჟიმის შესვლას ეწინააღმდეგება და მოლაპარაკების პროცესში ირანის შარტვას მოითხოვს. ლავროვის უწყება არც გაეროს ახალი პროექტით არის გამოყოფილი. ჟენევის მოლაპარაკებებთან დაკავშირებით სერიოზული აზრთა სხვაობა არსებობს. ძალიან რთული იყო დისკუსიაში ქვეყნების მოწვევა. რუსეთის წინააღმდეგ ამერიკის მხრიდან გადაულახავი წინააღმდეგობა მოხდა, რაც ირანის მოწვევას უკავშირდება. ასეთი მნიშვნელოვანი მოლაპარაკებების პროცესში ირანი და საუდის არაბეთი კარს მიღმა აღმოჩნდნენ. კოფი ანანის ახალ გეგმას ეწინააღმდეგება სირიის ოპოზიცია. მეამბოხეები რეჟიმის შესვლას ითხოვენ და ასათან ერთად მთავრობის შექმნას არაპირებენ. მოჰამედ მურსიმ პრეზიდენტის თანამდებობა ოფიციალურად დაიკავა. მუსლიმანი ძმების ლიდერმა საპრეზიდენტო ფიცი ეგვიპტის საკონსტიტუციო სასამართლოში დადო. მურსი ეგვიპტის პირველი პრეზიდენტია, რომელიც თავისუფალი გზით აირჩიეს. 2011 წლის რევოლუციამდე ეგვიპტეს 30 წელი ჰოსნი მუბარაკი მართავდა. ველოდებით პოლიტიკურ ნაბიჯებს, რომელიც რეალობაში უნდა გადაიდგას. იმედი ახალი პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი და მთავრობის წევრები დანაპირებს შეასრულებენ. ბოლო ერთი კვირის განმავლობაში წყალდიდობას ჩინეთში 50 ადამიანი ამსხვერპლა 42 დაკარგულად ითვლება. ძლიერი წვიმის შედეგად ქვეყნის სხვადასხვა პროვინციებში 34000 სახლი დაიტბორა. 1,200,000 ადამიანი დახმარებას ითხოვს, ზარალი რამდენიმე მილიონ დოლარს აღწევს. უახლოეს დღეებში სინოპტიკოსები გამოდარებას არ ელოდებიან. ტაილანდის პოლიციამ 4000 კილოგრამი ნარკოტიკი გაანადგურა. დიდი ოდენობით ჰეროინის, ოპიუმისა და კოდეინის პარტია 120 მილიონ დოლარად იყო შეფასებული. ნარკოტიკების განადგურებას ქვეყნის პრემიერ-მინისტრიც დაესწრო. ტაილანდის ჯანდაცვის სამინისტროს მონაცემებით ნარკოტიკების მომხმარებელთა 80% 7-დან 24 წლამდე ახალგაზრდა. თუ გადავხედავთ ნარკოტიკებთან ბრძოლის სტატისტიკას, მოვაჭრეების დაკავება და ნარკოტიკული ნივთიერებების განადგურების ფაქტები იზრდება. ნარკოტიკების ამოღება ძირითადად სასაზღვრო რეგიონებში ხდება. ცოტა ხნის წინ გადაწყდა, რომ 2015 წლის 12 აგვისტოს თბილისი და საქართველო პირველად ჩვენ ქვეყნის ისტორიაში უეფას სუპერთასის მასპინძელი იქნება. ეს გადაწყვეტილება დღეს კიევში უეფას აღმასრულებელი კომიტეტის ხდომაზე მიიღეს, რომელსაც საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ზვია ციჭინავა და გენერალური მდივანი რევაზ არველაძე ესწრებოდნენ. უეფას კონგრესზე გაშლილი და ოფიციალურად თბილისი 2015 წლის აგვისტოში მასპინძელს სუპერთასს, რაც მე ვფიქრობ ფეხბურთში ძალიან დიდი მოვლენა არის ჩვენთვის, იმიტომ რომ ჯერერთი მთელი ევროპის ყურადღება იქნება ჩვენს დედაქალაქზე მოპყრობილი, მეორე ის რომ ჩვენი ფეხბურთის განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იქნა მიღებული. პოპულარულ თამაში, რომელიც საქართველოში ჯეირანის სახელწოდებით არის ცნობილი, იაპონურმა რობოტმა გაიმარჯვა. რობოტი მაღალი სიჩქარის სენსორებით არის აღჭურვილი და ადამიანის მოძრაობის განსაზღვრა წინასწარ შეუძლია. რობოტი არცერთ ცდაზე არ მარცხდება. მეცნიერების ექსპერიმენტის მიზანია რობოტმა მოქმედება ბრძანებისა და პროგრამების გარეშე შეძლოს. ეს იყო ბოლო ინფორმაცია ახალი ამბობით ეთერში 6 საათზე დავრუნდებით. დაგველოდებით.